რუსეთის პრეზიდენტი მზადაა ქართველ კოლეგას შეხვდეს, თუ გიორგი მარგველაშვილი ასეთ სურვილს გამოთქვამს. ამის შესახებ ვლადიმირ პუტინმა სოჩი ქართველ ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. თავდაპირველად პუტინს შეკითხვა ოლიმპიადის გახსნაზე ღრუბლებით დაფარული საქართველოს რუკის შესახებ დაუსვეს. მგონი რაღაც სისულელია, საჭირო არაა ცარიელ ადგილას რაღაცეების გამოგონება. ძალიან მიხარია, რომ ქართული გუნდი ჩამოვიდა და ვფიქრობ, ეს არის ძალიან კარგი ნიშანი და ზუსტად ის შემთხვევაა, როდესაც ოლიმპიური თამაშები ხელს უწყობს ურთიერთობებს, იქაც კი სადაც ეს შეუძლებლად და რთულად მიგვაჩნია. როგორც იცით, თბილისიდან სოჭის მიმართულებით რეგულარული რეისების შესრულება დაიწყო და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ისინი ოლიმპიადის შემდეგაც შენარჩუნდება. ამიტომ ოლიმპიური თამაშები უკვე არის პლუსი. ეს ხელს უწყობს საქართველოსთან ურთიერთობის დამყარებას. ასე რომ გვიხარია და წარმატებებს უსრულებ ქართველ სპორტსმენებს. ისინი ყოველთვის კარგად გამოდიან ზაფხულის თამაშებზე. განსაკუთრებით ჩემს საყვარელ სახეობად ძიუდოში. საქართველოს ნაკრები აქ ერთ-ერთი მსოფლიო ლიდერია. იმედი მაქვს, ქართველი სპორტსმენები აქაც თავს გამოიჩენენ. შეხვდებით საქართველოს პრეზიდენტს, თუ ის მოისურვებს, რატომაც არა. ამერიკელი კონგრესმენები საქართველოსთვის ნატოს წევრობის სამოქმედო გეგმის მინიჭებას უჭერენ მხარს. განცხადების ტექსტს, რომელსაც ხელს 42 კონგრესმენი აწერს, საქართველოს საგარეო უწყება ავრცელებს. კონგრესმენები შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს მიმართავენ და მოუწოდებენ მას მჭიდრო თანამშრომლობა გააგრძელოს ნატოს ასპირანტ ქვეყნებთან, კერძოდ საქართველოსთან, მაკედონიასთან, მონტენეგროსა და ბოსნია-ჰერცეგოვინასთან, ასევე ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის სხვა ქვეყნებთან, რომლებსაც შეერთებული შტატებსა და ნატოსთან ახლო ურთიერთობის დამყარება სურთ. ჩვენ მოვითხოვთ მიმდინარე წლის სამიძე მონტენეგროსა და მაკედონიის ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანების მხარდაჭერას. ბოსნია-ჰერცეგოვინისთვის ნატოს წევრობის სამოქმედო გეგმის განხორციელების პროცესში მიღწეული პროგრესის ხელშეწყობას და საქართველოსთვის წევრობის სამოქმედო გეგმის მინიჭებას. ჩვენ მტკიცედ გვჯერა, რომ ასპირანტი ქვეყნების აღნიშნული ჯგუფის ნატოში გაწევრიანების პერსპექტივა უზრუნველყოფს დემოკრატიული ინსტიტუტების გამტკიცებას და დემოკრატიული ფასეულობების დამკვიდრებას და გააძლიერებს სტაბილურობასა და უსაფრთხოებას რეგიონში. კონგრესმენები ხაზს უსვამენ იმას, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და მოკავშირეებმა მიაღწიეს უკვე იმ კონკრეტულ ნიშნულს, როდესაც აუცილებელია იმ მექანიზმების ამოქმედება, რომლებიც უზრუნველყოფს ნატოს მომავალს არსებული გამოწვევების პირობებში. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა კონგრესმენთა წერილს საქართველოს სერიოზული მხარდაჭერა უწოდა, თუმცა ისიც აღნიშნა, რომ თბილისს ნატოს მომავალი სამიტისგან მაპის მინიჭების კონკრეტული მოლოდინი არ აქვს. იმ კონგრესმენების ნაწილთან, რომლებიც ხელს აწერენ ამ წერილს, მიმართულს ბატონი კერისადმი, ჩვენ შეხვედრა ჰქონდა მიუნხენში, პრემიერ-მინისტრი მათ შეხვდა, იყო დაახლოებით 20-კაციანი დელეგაცია, სენატორ ჯონ მაკეინის ხელმძღვანელობით. ამ შეხვედრის მერე ძალიან მალე ასეთი წერილის გამოქვეყნება ჩვენ მიგვაჩნია ახალი ხელისუფლების საქართველოს ძალიან სერიოზულ მხარდაჭერად და იმედი გვაქვს, რომ იმ სულისკვეთებით, როგორითაც არის დაწერილი ეს წერილი, ჩატარდება ნატოს სამიტი. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ ნატოს 2014 წლის სამიტზე ველოდებით საქართველოს მიერ მიღწეული პროგრესის აღიარებას, მაგრამ არ დაგვიკონკრეტებია ჩვენი მხრიდან, თუ რა შეიძლება იყოს ეს პროგრესი. ჩვენ ამას არც ახლა არ ვაკონკრეტებთ, მაგრამ ის, რომ ამერიკის კონგრესის ძალიან სოლიდური შემადგენლობა, ძალიან ცნობილი კონგრესმენების სახით მხარს უჭერს საქართველოს შემდგომ ინტეგრაციას ნატოში, არის ჩვენთვის ძალიან დიდი მხარდაჭერა. კონგრესმენების წერილი შეაფასეს საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენლებმა. ნუ ვიქნებით სულსწრაფი, ნუ გავაჩენთ მოლოდინებს საზოგადოებაში, იმიტომ რომ ეს მოლოდინები არ არის კარგის მომტანი თითოეული ჩვენთაგან ისე. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ ამაზე, თითოეულმა ჩვენთაგანმა და გვესმოდეს, რომ თითოეული მოქალაქის თანამონაწილეობა დემოკრატიული პროცესების გაძლიერებაში არის მათი მხრიდან ერთი აგური ნატოში გაწევრიანებისთვის შემდგომი ეტაპზე გადასვლისთვის. კარგია, რომ არიან სენატორები და ეს ადრეც იყო და არიან ადამიანები, რომლებიც მართლაც ლობირებას ახდენენ საქართველოსას იმ კუთხით, რომ მაპის მინიჭება რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს. მე ვფიქრობ, რომ ეს არის საერთო ინტერესი, რომელსაც ჩვენ აუცილებლად უნდა ერთიანი ძალებით ამ ყველაფერზე მუშაობდეთ. თუმცა აქვე მინდა ვთქვა, რომ ასევე საგარეო პოლიტიკაში უნარობით, რასაც ხელისუფლება იჩენს, კითხვის ნიშნის ქვეშ ძალიან ბევრი საკითხი დგას და ძალიან ბევრი პრობლემა წარმოიწევს, განსაკუთრებით სოჭის ოლიმპიადის შემდეგ. ხარს, რა თქმა უნდა,
მოხმაურია დილიდან გეგუთის ციხესთან ერთ-ერთი პატიმრის ახლობლებმა საპატიმროში შესვლა სცადეს. რამდენიმე საათის წინ კოლონიაში სასწრაფო დახმარების მანქანა შევიდა. პატიმრების ოჯახის წევრები მას შენობიდან გამოსვლის შესაძლებლობას არაძლევდნენ. მოგვიანებით ციხის ადმინისტრაციამ განმარტა, რომ სასწრაფო დახმარების მანქანას სამედიცინო დაწესებულებაში ის ორი მსჯავრდებული უნდა გადაეყვანა, რომლებმაც გუშინ თვით დაზიანებები მიიღეს. სასჯელ ახსრულების სამინისტროს ინფორმაციით გეგუთის კოლონიაში გვიან ღამით რამდენიმე ათეულმა პატიმარმა თვით დაზიანება მიიღენა. 17 მათგანი ქუთაისის ინტერვენციულ და სამოქალაქო კლინიკებში გადაიყვანეს. 17 მსჯავრდებულის გადაყვანა მოხდა სამოქალაქო კლინიკებში, მათ აღმოუჩინეს დახმარება და დააბრუნეს უკვე დღეს დილისთვის უკან. ასევე 14 ადამიანს პენტენციური ჯანდაცვის ექიმებმა და გეგუთის დაწესებულების ექიმებმა ადგილზე აღმოუჩინეს დახმარება. დღეს დილისთვის, როდესაც მე დავბრუნდი დაწესებულებიდან, ვითარება იყო სტაბილური. გეგუთის ციხეში უკვე მეხუთე დღეა დაახლოებით 800 პატიმარი შიმშილობს. ისინი კოლონიის ხელმძღვანელობის გადადგომას ითხოვენ. პატიმრების სახალხო დამცველის წარმომადგენელმაც მოინახულა. გიორგი ლაბაძის თქმით, იმ პატიმრების მდგომარეობა, რომლებმაც თვით დაზიანება მიიყენეს, ნორმალურია და მათ პირველადი სამედიცინო დახმარება უკვე გაეწიათ. მისივე ინფორმაციით პატიმრების შიმშილობას აგრძელებენ. პროტესტის ამ ფორმას, ამ თვითდაზიანებას მიმართეს იქიდან გამომდინარე, გუშინ საღამო საათებში რამდენიმე პატიმარი გახდა შეუძლოთ, მათ არ აღმოუჩინეს სათანადო სამედიცინო დახმარება დროულად. შესაბამისად, ერთ-ერთმა ადმინისტრაციის თანამშრომელმა ახსენა, რომ ჰქონდა ადგილი დაუმორჩილებლობას და ასევე იყო ნახსენები სიტყვა სპეცნაზმ. გეგუთის საპყრობილეში მიმდინარე მოვლენებს სახალხო დამცველიც გამოეხმაურა. უჭერენ ანუაშვილმა პატიმრებს პროტესტის გამოხატვის რადიკალური ზომებისგან თავის შეკავება ურჩია. უნდა მოხდეს გარკვეული კომპრომისები. საუბარი არის იმაზე, რომ მაქსიმალურად იყოს შესწავლილი პრობლემები, რომლებიც ამჟამად გეგუთის დაწესებულებაში არსებობს, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ არ მივესალმები და პირიქით მოუწოდებთ პატიმრებს, რომ მსგავსი სახით პროტესტის გამოხატვა შეწყვიტო. სამწუხაროა ეს, რომ რაღაცნაირად გარკვეული ძალები ცდილობენ ძალადობის, გარკვეულწილად დაძაბულობის კერის შექმნას. იგივე ინფორმაცია, რომ თითქოს 6, 7 და 8 თებერვალს გეგუთის დაწესებულებაში სპეცნაზი იმყოფებოდა, ესეც არ დადასტურდა. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, რომ ყველა მოთხოვნა, რომელიც აქვთ პატიმრებს, იყოს განხილული. გეგუთის ციხესთან დაკავშირებულ ვითარებას ადამიანის უფლებათა საკითხებში საქართველოს მთავრობის მრჩეველი თომას ჰამარბერგი შეისწავლის. გეგუთთან დაკავშირებით ერთი კვირის განმავლობაში საქართველოში ვიქნები და ყველა პასუხისმგებელ პირს გავესაუბრები. ვითარებას შევისწავლი და კვირის განმავლობაში ამ საკითხთან დაკავშირებით ჩემს მოსაზრებას ჩამოვაყალიბებ. გეგუთის ციხეში ბოლო დღეებში განვითარებულ მოვლენებზე მუშაობა პარლამენტშიც გრძელდება. ადამიანის უფლებათა კომიტეტი სპეციალურ ანგარიშს მოამზადებს და რეკომენდაციებს სასჯელ ახსრულების სამინისტროს გადაუგზავნის. მერია და საკრებულოში ნაციონალური მოძრაობის ფრაქცია საკრებულოს უმრავლესობას მოუწოდებს დროულად გადააგზავნონ წერილობითი შენიშვნები, რათა 12 თებერვალს დაგეგმილ სხდომამდე მათი განხილვა და ბიუჯეტის პროექტში შესწორებების შეტანა მოესწროს. ამ თემასთან დაკავშირებით თბილისის მერია განცხადებას ავრცელებს, სადაც განმარტებულია, რომ მიუხედავად მერიის მზადყოფნისა ემუშავა შაბათკვირას და განეხილა საკრებულოს წერილობითი შენიშვნები, მერიაში ამდრომდე არც ერთი ინიციატივა ან შენიშვნა არ შესულა. საკრებულოს უმრავლესობის წევრები განმარტავენ, რომ პროცედურები რეგლამენტის დაცვით მიმდინარეობს და შენიშვნებს მერიაში დღეს დღის ბოლომდე გადააგზავნიან. მათივე ინფორმაციით, ირაკლი შიხიაშვილმა უკვე დაასრულა ვიზიტი ამერიკაში და მასთან მიმდინარეობს საბოლოო კონსულტაციები იმ შენიშვნებთან დაკავშირებით, რომლებსაც საკრებულო მერიას გადაუგზავნის. ჩემი ინფორმაციით, ბატონ შიხიაშვილი დაბრუნდა თბილისში შეერთებულ შტატებში მივლინების შემდეგ. თუ თბილისის ბიუჯეტი კიდევ ერთხელ არ არის განწირული ჩასაგდებად, თუ ეს 12 თებერვლის ხდომა საკრებულოს თავმჯდომარის მიერ დანიშნული არ არის მორიგი ფარსი, რათა კიდევ ერთხელ ჩავარდეს დედაქალაქის ბიუჯეტი, მოუწოდებ ჩემს კოლეგებს, უმრავლესობდნენ დროულად იქნეს შესაბამის წინადადებები წერილობითი ფორმით დედაქალაქის მერიაში გადმოგზავნილი, რათა ამ საკითხებზე იქნეს შესაბამისი სამუშაოები ქალაქის მთავრობის მხრიდან ჩატარებული. ჩვენ გვინდა ბიუჯეტს ხარი დაუჭიროთ, თუმცა ჩვენ იმ ბიუჯეტს დაუჭერთ ხარს, რომელიც ხარჯვის ნაწილთანაც არ გვექნება პრეტენზია. ბოლო კვირის განმავლობაში
რეგლამენტის შესაბამისად და ყველა პროცედურის დაცვით ბიუჯეტი დაეწერა ყველა კომისიას, ყველა ფრაქციას, მოხდა განხილვები აბსოლუტურად ყველა კომისიაში, ყველა ფრაქციაში. არის შენიშვნები ცალკეული ყველა კომისიას და ყველა ფრაქციის, ხდება ამ შენიშვნების შეჯამება და მოხდება სავარაუდოდ დღის ბოლოსკენ მოხდება მთლიანად შეჯამებული შენიშვნების გადაგზავნა თბილისის მერიისთვის. ფინანსთა მინისტრი კი იმედოვნებს, რომ დედაქალაქის ბიუჯეტთან დაკავშირებული პრობლემა მალე გადაიჭრება. მე რამდენადაც ვიცი, საკრებულოს უმრავლესობასა და მერიას შორის მიმდინარეობს კონსულტაციები და დარწმუნებული ვარ, მალე გადაიჭრება ეს პრობლემა. თბილისის საკრებულო დედაქალაქის 2014 წლის ბიუჯეტზე 12 თებერვალს დანიშნულ რიგარეშეს ხდომაზე იმსჯელებს. ბიუჯეტის პროექტი საკრებულოში გასული წლის 29 დეკემბერს ჩავარდა. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე ხელისუფლება და უმცირესობა საარჩევნო კანონმდებლობაზე ვერთანხმდება. ინტერფრაქციული ჯგუფი, რომელიც საარჩევნო სისტემაში შესატან ცვლილებებზე მუშაობდა, არასამთავრობო ორგანიზაციებმა და უმცირესობამ დატოვა. მათი განცხადებით, ჯგუფი ფორმალურ ხასიათს ატარებდა. ხელისუფლებამ მათი რეკომენდაციები არ გაითვალისწინა. ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა საარჩევნო ბარიერის 50%-მდე გაზრდა იყო. თვითმმართველობის კოდექსის ცვლილებების პირველ ვარიანტში სწორედ 50%-იანი ზღვარი იყო მითითებული და პარლამენტმა იგი პირველი მოსმენით დაამტკიცა. თუმცა მოგვიანებით უმრავლესობამ ინტერფრაქციული ჯგუფის წევრებს 40%-იანი ბარიერის დაწესება შესთავაზა. ზურაბ აბაშიძის თქმით, 50%-იანი ბარიერის შემთხვევაში არჩევნების ჩატარება ტექნიკურად გართულდებოდა. არჩევნები არ არის მარტო ტექნიკური მხარე, რომ ჩატარდეს არჩევნები ქვეყანაში. არჩევნებს ჭირდება სერიოზული ფინანსური მხარდაჭერა. ფინანსების გარეშე არც ერთი არჩევნები არ ტარდება და ეს სახელმწიფოსთვის, რა თქმა უნდა, არ არის იაფი, მოკლედ ესე ვთქვა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს არჩევნები თავის დროში ჩატარდეს და, რა თქმა უნდა, სახელმწიფოსაც არ დაუჯდეს ძვირი. ქედან გამომდინარე, აქ აბსოლუტურად არგუმენტები დღევანდელი ხელისუფლების სასარგებლოდ და სახელმწიფოს სასარგებლოდ ჩვენთვის გასაგებია. ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს თემა არის უტრირებული და მინდა გითხრათ, რომ ბარიერი, რომელიც არსებობდა, გაიზარდა. 2012 წლის ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებამდე ბარიერის გაზრდას ითხოვდნენ მაშინდელი ოპოზიციის ის წევრები, რომლებიც ამჟამად მართველ გუნდს წარმოადგენენ. ერთმანდატიან მაჟორიტარულ ოლქში გამარჯვებულად უნდა ჩაითვალოს მხოლოდ ის, ვინც მიიღებს არჩევნების მონაწილეთა ხმების 9-ზე მეტს. აუცილებელია მაღალი ლეგიტიმურობის მატარებელი მერი იყო. პრაქტიკულად ეს არის უბარიერო სისტემა, 30%-იანი. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის განცხადებით, 2010 წელს ოპოზიციური პარტიები 50%-იან ბარიერს მოითხოვდნენ და შესაბამისი არგუმენტებიც მოყავდათ. ხათუნა გოგორიშვილის განცხადებით, მისთვის გაუგებარია, რატომ შეიცვალეს მთავრობაში მოსვლის შემდეგ პოზიცია. ყველა ეს მოთხოვნა, რომელიც იყო 2010 წელს, მაშინ როდესაც ეხლა ხელისუფლებაში მყოფი პარტიები, ყოველ შემთხვევაში სამი იმ პარტიიდან, რომელიც ქართველ ოცრების კოალიციაში ეხლა გაერთიანებული, აბსოლუტურად სხვა მოთხოვნებს აყენებდა ბევრ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ მათი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ პოზიცია შეიცვალა. მახსოვს ძალიან კარგად, როგორ არგუმენტირებულად ასაბუთებდნენ ისინი ამას, ეს არის სამართლიანობა იმისათვის, რომ არჩევითი თანამდებობა ობისპირი იყოს ლეგიტიმური. ერთადერთი ვარიანტი არის, რომ არჩევნებში მონაწილეთა 9-ზე მეტმა დაუჭიროს მხარი, სხვა შემთხვევაში ეს არ იქნება. უმრავლესობის წევრის ზვიად ძიძიგურის თქმით, ოპოზიციაში ყოფნისას 8 ოპოზიციური პარტიის გაერთიანება 50-ის პარალელურად ბარიერის 40-45%-მდე გაზრდასაც განიხილავდა. მინდა გითხრათ, რომ 40%-იანი ბარიერი ზვიანის პროექტში იყო განხილვის თემა. უბრალოდ ჩვენ ამას ვერ მივაღწევთ, იმიტომ რომ მაშინ პარტიათა ერთმა ნაწილმა მოაწერა 30%-იან ბარიერს ხელი. 40%-იანი თემაც განიხილებოდა და ესეთი განხილვა ვერ დასრულდა შედეგიანად, სამუშაო ვარიანტად იყო და ვერ დასრულდა შედეგიანად ზემოთ ხსენებული მიზეზის გამო. არასაპარლამენტო ოპოზიციის განცხადებით, ხელისუფლება ბარიერს იმის გამო არ ზრდის, რომ თბილისის მერობის კანდიდატის რეიტინგში დარწმუნებული არ არის. ქართული დასის ლიდერის ჯონდი ბაღათურიას თქმით, თუ არსებულ კოდექსში ცვლილებები არ შევა, არჩევნები არალეგიტიმური იქნება და მასში მონაწილეობა აზრს კარგავს. 50%-იანი ბარიერი არ უნდა ხელისუფლებას, იმიტომ რომ რეიტინგი დაეცან, ნდობა აღარ არის. ამდენმა სიცრუემ და ორპირობამ განაპირობა უნდობლობა მათ მიმართ და ამხანაგ ნარმანიას კი გადავაკიდე, მაგრამ ყველამისის წინასწარ ვიცით, ეს კანდიდატი ხო არა აქვს იმდენი ავტორიტეტი ხალხში, რომ
თბილისელების ნახევარმა მხარი დაუჭიროს და იმედი აქვს რომ 40%-ამდე მაინც აკაჩავენ. თორემ 50%-იანი ბარიერი ჩვენ უკვე გვაქვს. დეკემბერში 50%-იანი ბარიერი უკვე მიიღო ხელისუფლებამ, მაგრამ რო გაზომა რეიტინგი და არ ყოფილის ნარმანიას 50% თავის ადმინისტრაციული რესურსიანად ჩამოაგდო 40%-ამდე. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ერთ-ერთია იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის, რომლებმაც ინტერფრაქციული ჯგუფი დატოვა. საიას საარჩევნო პროექტების კოორდინატორი უმრავლესობის წევრებს მოუწოდებს მხარი დაუჭირონ იმ ცვლილებებს, რომელთა ინიციატორებიც რამდენიმე წლის წინ თავად იყვნენ. ჩვენ მიგვაჩნია, რომ არა იმიტომ, რომ ჩვენ გვინდა, არამედ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს საკითხები მნიშვნელოვანია. პოლიტიკური პლურალიზმისთვის, მეტი პარტიების წარმოდგენისათვის, უდაც ადგილობრივ დონეზე და დემოკრატიული პროცესების ხელშეწყობისათვის, ამიტომ ფიქრობდით, რომ ის რეკომენდაციები, რომელიც მათ ჰქონდათ, სანამ ხელისუფლებაში მოვიდოდნენ და რომელსაც ასევე მაშინაც ჩვენც ვიზიარებდით, მნიშვნელოვანია ამ პრინციპების მხარდაჭერა ეხლა, როდესაც ისინი ხელისუფლებაში არიან წარმოდგენილი და აქვთ უფრო მეტი ბერკეტი იმისათვის, რომ პროცესებზე დადებითი გავლენა მოახდინონ. ინტერფრაქციული ჯგუფი, რომელსაც საარჩევნო სისტემის რეფორმირებაზე უნდა ემუშავა, 2013 წლის დეკემბერში პარლამენტის თავმჯდომარის ინიციატივით შეიქმნა. დავით უსუფაშვილი გუშინ არა საპარლამენტო ოპოზიციის წევრებს შეხვდა, რომელთაც ჯგუფი დატოვეს. შეხვედრის შემდეგ ოპოზიციამ განაცხადა, რომ საეთერო დროსთან და საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტებასთან დაკავშირებით პარლამენტის თავმჯდომარესთან კომპრომისის მიღწევა შესაძლებელია. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების თარიღი ჯერ უცნობია. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით არჩევნები სავარაუდოდ მაისის ბოლოს ან ივნისის პირველ ნახევარში ჩატარდება. საქართველოს ფინანსთა მინისტრის ნოდარ ხადურის თქმით, ავტომანქანების ტექტათვალიერებიდან სახელმწიფო ბიუჯეტში კაპიკი არ შევა. ამის შესახებ მან დღეს ჟურნალისტებს განუცხადა. ეს არ არის საბიუჯეტო პროექტი და ბიუჯეტში თანხების გადახდა საჭირო არ იქნება. შინაგან საქმეთა მინისტრისთვის უცნობია, რა იგულისხმა ნოდარ ხადურმა. ალექსანდრე ჭიკაიძის თქმით, ავარიების 30-35% მიზეზი ავტომობილების ტექნიკური გაუმართაობა. მინისტრის აზრით, სავალდებულო ტექტათვალიერების შემოღება ამ მაჩვენებელს შეამცირებს. რა თქმა უნდა, ევროკავშირთან მიახლოვება გვაიძულებს ტექტათვალიერების აღდგენას. 2015 წლიდან იქნება ტექტათვალიერება. უსუფუქავტო სატრანსპორტო საშუალებაზე არა უმეტესი 58 ლარი იქნება წლიური გადასახადი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, მომავალი წლიდან ტექტათვალიერებას საქართველოში ერთი გერმანული კომპანია, ტიუვრეინჰალდ გრუპი ჩაატარებს. კომპანია თავიდან 50-მდე შემოწმების ცენტს გახსნის, ხოლო მოგვიანებით ეს რაოდენობა გაიზრდება. ტექტათვალიერების ღირებულება სავარაუდოდ 58 ლარიდან 120 ლარამდე იქნება. 2012 წლის მონაცემებით შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, საქართველოში არსებული ავტომობილების 44.2% 20 წელზე ძველი, კიდევ 46.7% კი 11-დან 20 წლამდე სიძველისაა. თბილისის საქალაქო სასამართლოში 26 მაისის საქმეზე ვანო მერაბიშვილის პროცესი თავად ბრალდებულის გარეშე გაიმართა. დღევანდელ სხდომაზე ბრალდების მხარის წარმოდგენილი 6 მოწმე დაიგითხა. მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი და მოქმედი წარმომადგენლები, რომლებიც აქციის დაშლაში უშუალოდ მონაწილეობდნენ. საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა აღნიშნეს, რომ ბურჟენადის ესკორტმა გაიარა პირდაპირ პოლიციელების კორდონში, რამაც ძალიან მნიშვნელოვნად არია სიტუაცია და გამოიწვია ქაოსი პოლიციელებში. ასევე ხარვეზებით მუშაობდა კავშირგაბულობის სისტემები და რომელიღაც სპეცრაზმელმა ესროლა გაზი პოლიციის დანაყოფებს, რაც ასევე გარკვეულ ხარვეზებზე მიუთითებს ოპერაციის. ამ სპეცოპერაციის მიზანი არ ყოფილა მომიტინგეთა განდევნა და დაშლა, არამედ პირიქით. მიზანი იყო ადამიანთა დასჯა და მომიტინგეთა მასობრივი დაკავება. არაერთხელ დადასტურდა პროცესზე, რომ ეს ყველაფერი შეთანხმებული იყო პირადად ივანე მერაბიშვილთან. ვანო მერაბიშვილს პროკურატურა 26 მაისის აქციასთან დაკავშირებით დამამძიმებელ გარემოებებში სამსახურებრივი უფლება მოსილების გადამეტებას ედავება.
საქართველოს კულტურის მინისტრმა გურამ ოდიშარიამ მისი პირველი მოადგილის მარინე მიზანდარის თანამდებობიდან გათავისუფლების მოთხოვნით პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს მიმართა. გადაწყვეტილების მიზეზად კი დაუმორჩილებლობა და ულტიმატუმის ენით საუბარი დაასახელა. საყდრისის საბადოსთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობა კი მინისტრმა თავისი გადაწყვეტილების მხოლოდ ერთ-ერთ მიზეზად განმარტა. 27 იანვარს მარინა მიზანდარმა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საბჭოზე საყდრისისთვის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მინიჭება მოითხოვა. უკანასკნელ დროს განსაკუთრებულად ქალბატონი მარინა მიზანდარი ხანდახან, როგორ თქვა, ეს იყო დაუმორჩილებლობის მომენტები, იყო ასევე ერთპიროვნული გადაწყვეტილების მიღების მომენტი, რაც თავარია არაგუნდური მოქმედებები, რომელიც ხელს უშლიდა და დღეს განსაკუთრებულად ხელს უშლის კულტურის სამინისტროს. რაც შეეხება 27 იანვარს, არამც და არამც კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამტკიცებ, რომ არ იყო დაკავშირებული ეს ამბავი ამ 27 იანვართან. მიუხედავად იმისა, მე ინფორმირებული მაშინ არ ვიყავი და მოვალე იყო პირველი მოადგილე, რომ ჩემთვის მოეწოდებინა ცნობა, რომ იმ დროს, როდესაც მთავრობის ხტომა მიმდინარეობს, აქ აპირებდნენ საბჭოს ხტომის გამართვას. მარინა მიზანდარი მინისტრის გადაწყვეტილების მიზეზად მასთან რამდენიმე საკითხზე უთანხმოებას ასახელებს. 30 იანვარს შენიშნა წერილობით შენიშნა გამოიცხადა მინისტრმა, ასე რომ ძალიანაც რა არ მინდოდეს დაკავშირება, გარკვეული კავშირი მან შენიშნება ამ მოვლენებს შორის. თავისთავად ნამდვილად ვარ გუნდური მოთამაშე, მაგრამ აქ ძალიან გაჭირდა, იმიტომ რომ თავად მინისტრმა ვერ შეძლო სამწუხაროდ გუნდის შეკრა და მე ვიტყოდი რომ თავარი მაინც არსი პრობლემისა არის ხედვის უქონლობა ან არასწორი ხედვა სამინისტროსი, რომელიც ძირეულად უნდა შეიცვალოს, რომელიც უნდა გაიმართოს, რომელიც უნდა იყოს ორიენტირებული სწორედ კულტურის სფეროს წინ წამოწევაზე, კულტურის მუშაკთა ინტერესების გათვალისწინებაზე. დღესდღეობით სამწუხაროდ ეს სათანადოდ არ ხდება და ამდენად ამ ხედვის პრობლემამ გარკვეულწილად შეიძლება რაღაცა დავა და ვთქვათ დისკუსია, ანუ დავის აუცილებლობა შექმნა თვით ამ მენეჯმენტში, რომელსაც მე სამწუხაროდ გუნს ზოგადად ვერ ვწოდებ. კიევის ევრომაიდანზე კვირას მორიგის სახალხო კრება გაიმართა, რომელზეც 70,000-მდე მოქალაქე შეიკრიბა. ოპოზიციის ლიდერებმა მხარდამჭერებს ახალი გეგმები გააცნეს. ოპოზიცია უმაღლესი რადასგან 2004 წლის კონსტიტუციის აღდგენას და პრეზიდენტის უფლებამოსილების შეზღუდვას მოითხოვს. ვიტალი კლიჩკომ პრეზიდენტი იანუკოვიჩი დებატებში გამოიწვია და ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები მოითხოვა. მე მინდა იგი უახლოეს კვირა დღეს აქ მოვიწვიო, რათა მან მოусმინოს ადამიანებს და გაიგოს რა უნდა ხალხს. მომღერალმა და მაიდანის აქტივისტმა რუსლანამ სამართალ დამცველები მის დევნაში დაადანაშაულა. პოლიცია მართვის მოწმობა ჩამომართვა და ყველა შესაძლოგზით ჩემს პროვოცირებას ცდილობდა. ჩვენ მივეჩვიეთ იმას, რომ ისინი ხალხს ესვრიან, მაგრამ ვერ ვეგუები იმას, რომ ისინი მემუქრებიან და მეუბნებიან, რომ იგივე მომივა, რაც გატაცებულ ბულატოვს მოუვიდა. საკონსტიტუციო რეფორმაზე გარკვეული წინააღმდეგობები თავად ოპოზიციურ პარტიებს შორისაც გაჩნდა. უდარის პროექტის მიხედვით მთავრობის უფლებამოსილება უნდა გაფართოვდეს, პარტია ბატკივშინას პროექტის მიხედვით კი პარლამენტის. მთავრობასთან მოლაპარაკებების გაჭიანურება აქტივისტების ნაწილის უკმაყოფილებას იწვევს. ხალხი გააქტიურდა, მათ შორის გადამდგარი ოფიცრებიც. მალე ყველანი გავერთიანდებით და ოპოზიციისგან დამოუკიდებლად ვიმოქმედებთ. გუშინვე განცხადება მემარჯვენე სექტორის ლიდერმა გაავრცელა, რომელიც მებრძოლ აქტივისტებს აერთიანებს. მან მებრძოლებს მობილიზაციისკენ და სამთავრობო შენობების ბლოკირებისთვის მზადებისკენ მოუწოდა. ჟენევაში სირიის ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის მოლაპარაკებები განახლდა. სირიის მთავრობას საგარეო საქმეთა მინისტრი ვალიდ მულემი, ოპოზიციას კი კოალიციის მეთაური აჰმედ ჯარბა წარმოადგენენ. თუმცა მხარეების პირისპირ შეხვედრა ჯერ ვერ მოხერხდა. მათ შორის შუამავლობა გაეროს სპეცწარმომადგენელმა ლახდარ ბრაჰიმი მითავა. მოლაპარაკებათა პირველი რაუნდი 31 იანვარს უშედეგო გამოდგა, რადგან მხარეთა პოზიციების დაახლოება ვერ მოხერხდა. სამოქალაქო ომი სირიაში 3 წელია გრძელდება. მას 120,000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა.